გამარჯობა. ეს არის პორტულები უკვე მეორე ჯერ. ეთერში გიორგი ჯანელიძე, ირაკლი ვახტანგიშვილი და გიორგი ჯაფარიძე. როგორც იცით უკვე, თუნახათ პირველი გადაცემა სპორტული სიახლეები გვექნება, ვილაპარაკებთ სპორტზე, მსუბუქად. კი. ძუნძულით როგორც სინაზე აღვიჩნდა, ცოტა ისა, ცოტა ესა და შეგვიძლია დავიწყოთ უკვე. მაშ გადავიდეთ ახალ ამბებზე, თუ არ გაქვს სათქმელი. ვინმე სახელობის გადაცემა ხო არ დავარ? არა. Сачма частина да ეს დაფრთხა ბაფე. Сачма რატო частина? ანა მასატო შეეშინდა. თელი წყურება იგეს. ხო, რაღაც არეული ქვეყნიდან არის საჯი, უკულტურო ქვეყნი. შეიძლება ახალის მეუტანეს და გასინჯა. გასახდელში ჩაბერა, ხო? ხო, შეიძლება ეგ არის ახალია და როგორ მუშაობს? ბურცს რომ მოგწემი და რო სინჯა. ხო. ეგრე დამემართა იმას გავს. გვირაბში. Tu gülüyor, çatıya uğruyor, pancırı da bir kadar o asik nalıyız. Aa, mankanıyız. O. Saşin, yine kim kadın mı vardı mankanı? Sonra o da çeyinde ki signali sarkoz duyup, hani ise gülüyor bir şey. İyi. Ya da sana çıbı çeyinde. Tamam mı grafiyeşin, haki yine. Aa, aynen, sargıçaz, zahane hoçaz duyuyor. Vırat içse çıktı. აი გავხსვი და სარკეთი ხო ვიდეოს ეგრე ქვია რომ ვერატისა შეეშინდა სათავოს და უშინდა რაღაცა გასწავლეთ რემდეგი არის უეფამ და ფიფამ გაჭირვებულ ფედერაციებს შეთავაზეს ვარი თუ არ გაქვთ გეძვირებათ ა არსებობს ვარი ლაიტი ეხლა უნდა მეხუმრა ეგ ესე იგი ცოტა კამერა ჭირდება და მობილურში შეგიძლია თამაში. აპი არის? ხო რა. ის არ არის რომ ძალიან დიდარ ქვეყნებს რაღაცა ის აქვს პრო მაქსი ან რაღაც ეგეთი. ლოგიკურად ეხა ითხოვს მაგას უკვე. ულტრა, ვარი ულტრა. კი ან ისა. ფუფუნება როგორ არის ინგლისურად? Luxury. ხო, luxury. ვარვა. Sohura magar skantebi an funeba rogor ari inglesurat. Luxury. Shemdegi ari eseti ambav. Chadraki khoitsit? Ki. Strafi chadraki khoitsit? Gagetsineba da ki. Strafi chadraki kho gagegiat. Ki. Ari rapidi kide upro strafi, ari blitsi kide upro strafi. Ari tlat strafi chadraki da. Es aris zalyan neli. Es tipi, nakhe ramden tamashi tsoda 15 tsami aksu. ყველა სულაზე. გაუშვა? თითო სულაზე კი არა. 15. 15 წამში უნდა დაამთავროს თამაში? ე თამაშობს იმას კომპიუტერს. ბიჭო. ეს ხაც ის არის, აჩქარებული არ არის? არა, რეგი მიდის წამზონ. ანუ შეიძლება თამაში მჭერდება ხო მაგას? არ იმის ერთება და ის ახლა კომპიუტერია და ის ავტომატურად გეთამაშა. როგორ მოუგო და როგორ მოუგო თან სამი სამი ისა ყო ბლაზია ხო 15 წამში ითამაშა და მოიგო. მოუგო იმას სტოკფიშის მეხუთე დონეს. ბოდიში რომელს? მეხუთე დონეს. ეგ კარგია? თუ ჩემნაირია? ნუ მეოთხეს ჯობია. მეექვსეზე უარეს. ან ძლიერი რაცა უნდა იყოს არა ხო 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 უნდა ის სამი წამი დარჩა ვინმეს იმას კომპიუტერს ის უფრო სწრაფად გეთამაშება ო ეგრევე გასწავლოს ეს ჩეს ბოიზრა არის
კლანი არის კაუნტერში იყო ხომ ეს მოჭადრაგეების თუ იგოთელია ხო მაგას გავს მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი ვიდეო ვინცატვის და ბოიზ მოჭადრაგეს არ უხდება ასე ხო დიახ ასე უფრო რეპისკენ ხო მიაკ ეს არის აუ ეს ვინც კარგი ის არის ესეთი ამბავი არის ული გაგიქფება ესე ხო ხო თამაშობს ორი ქართველი ვინც არის ის მაინც მოკლედ ვიტყვი გოგა ბიტაძე ინდიანა პეისერში და სანდრო მამუკელაშვილი მილვოკი ბაქსში და ამათი შეხვედრა იყო და გოგამ ჩააგდო სამკულიანი და მოწინააღმდეგეების სათადარიგოს კაუნზერზე სანდრო მამუკელაშვილი ამ დროს და მისი რეაქცია დააფიქსირა ინტერნეტმა ეხა ბიტაძე მიიღებს პას აი ესვრის და იქ ტაშრო უკრავს ერთადერთი ადამიანი მოწინააღმდეგე ხუნცი არის სანდრო მამუკელაშვილი აი გიგალია კარგი ბიჭი ამას აი სპორტში ხო კარგი არის და ჯიგარია მე როგორც წავიკითხე ის იყო რა ქვია ახსნა გამარტება მოუწია გუნდელებთან გაუკვირდა ტაშატო უკრავა და არიცია რომ ამის ის არის რა ქვია უი მართლა ხო ეხა იქ ბევრს არის ცოდინება რომ მამუკელაშვილის თანამემამული არის ბითაძე ვერ დააკავშირებდნენ ეგეთ იმას რა ქვია ხო ძეძერო იყოს კიდე რაღაცა პარალელს გაავლენდი მაგრამ შუვილი და ძე ერთ ქვეყანაში ყვარია ვიღაც ისეთი ზარდულია ო აქ კიდე ერთი ის იყო მამოკელაშვილის გვარზე ხუმრობა ეს მილოკიში გადავიდა ეკავთ გიანის ანტეტეკუმპო აუ მე ვერ ვამბობ ამერიკაში 3 წელი დაჭირდათ რომ ანტეტეკუმპო ერთქვათ და ეხა მამოკელაშვილი დაემატათ და თან ანტეტეკუმპოის კომენტატორი ის არის რას მერჩი თო იძახ ხო ესეა წერია გვარი ეს ხო ეს ხო წერია თამაში ესეა წერია თეძო დამწყება თეძოზევე მთავრდება ხო კარგი გულის ამოჭუხებელი ამოჭუხებელი კარგი ისეთ მეცნახე და ძალიან მესია მომო და ხო აი გული გამითა რაღაცნაირად კი და სხვა შორის ორივე ძალიან წარმატებული და პერსპექტიულ მომთითრება კალაბურთელი და წარმატებები უშროთ გადავიდეთ შემდეგზე ეს არის ძალიან საათი ბომბავი იყო ახალ შაბათს ჩატარდა UFC-ს ივენთი და ძალიან ბევრი ისეთ საინტერესო ჩხუბი იყო და ერთ-ერთი არის ეს ხამზატ ჩიმაევი და ლი ჯინიანი ესეთი ეს სპორტსმენია კუნთები რატო არა აბარა არის ბიჭო რაღაცნაირად ჩამოწლაძული კუნთები არის ხოდრობაში არა აა შეიძლება ხო ისეთ დროს არის დაპაუზებული გაუშვებ და ნახო მაგრამ მანამდე ვიტყვი რომ ეს ხამზატ ჩიმაევი ჯერ წაგება არ აქვს და ითვლება რომ ანუ ისეთი ძლიერი არის თავის დივიზიონში რომ არავინ არ თანხდება ამასთან ჩხუბზე ესეთი პრობლემაა ქამ სპორტსმენს რომ არავინ არ არის ვინც იტყვის რომ ამას ვეჭყვე იმიტომ რომ ყველა სანადგურებს ჯერ ხელი არ მოხვედრია ტიპს რა ხო და ეხა ხვდებოდა იმას რა ქვია ამ ჩინელ მოჭხუბარს და ეს არის სხვადასხვა გურამ გოთათელაძეს ქართული მოჭხუბარი ძალიან ახლო მეგობრები არიან ეს ურთად არიან და ერთ დარბაში ვარჯიშობენ და ჩინელი თუ ჩიმაევი ეს ჩიმაევი რა ეს არის ჩეჩენი და ჩვენ ქართულების ის არის ჩერეზ მაკაცი არის რა ჩვენი გურამის მაკაცი არის და იქვე ჩხუბოს როგორც წესი ესწრება ხოლმე მის რა ქვია UFC-ს პრეზიდენტი დენა ვაიტი ეხა ესეთი რაღაცა მოხდა რა ნუ ეს აწონვები არის მარა ფონია ისა ესეც ნახე როგორ ის არის და ესეთი ის ყოლა დაპირისპირება რომ აი ისე მოკრებოდა რომ არა მე გაგახავ და არა მე და ერთი ამბავი და ეხა ჩხუბი როგორ წარიმართა ნახე პირველი რაუნდში რა მოხდა ხო ჩიმაე ხო შეო აიყვანა ხო ეხა უყურე რო აიყვანს პრეზიდენტს ელაპარაკებს ეს ხელში უჭირავს და პრეზიდენტს ეუბნება რომ ხო ხედავ რას უშვები ხალხს და ვინც ეს ერთთან ვაჩხუბეო და თან იმას ელაპარაკება შეხედა ეს გაკოჭი ხავს და ეს იბძვის რომ ხელი გააჭირდა შეხედა უყურე აკეთებს ეს დეროი. თუმცა თუ ეს ამას თავის პრობლემაა. ამას თავის პრობლემაა. კაი ნახე, კიდე პრივსაც ელაპარაკებოდა. და ამას არა აქვს. ესე უშვება ყველას. სხვა პირობები არა აქვს, ცალი ხელით გეჩხუბებიან. თორე ბახეული. ხო. უდრებს არ ვიქნები. ხო, აი ძალიან არ დაგარწყავ. ხო, მაგრამ რაღაცა ისეთი არის, თან აშკარად ბოროტი არ არის. არა, რინგზე როცა გამოდის, საშინელად აგრესიული და ბოროტი არის. რინგის გარეთ არა. საქმეა. ხო, რა ყველას ეშინია, რა ვიცი, მე ბინგზე არ ვიდახო, სამშაბათი ვარ, მაგრამ ბოროტიც არის და თან პრეზიდენტს ხა ისე ხოლმე მიმართავ, ცოტა საქმეანი სახელმწიფო. კი, ამ თან საქმეზე ლაპარაკობ, მომავალ ჩხუბზე ლაპარაკობს, აი აქ ჯერ ეს უჭირავს ესე და მომავალ ჩხუბზე ლაპარაკობს. ჩინელი ბიჭი უჭირავს, რომელიც ფარტხალებს და თან აი შეიძლება მომიყარე. ხა მას მოვრჩები, ბოდიში რა, რაღაც დაკავებული რომ. თან ამავე პოზაში დასრულდა, მოგუდა ასე თქვა და აღჭობილა ერთით დააძინა. ბოლოს ეს საჯმა ხელი რომ გაუმოძრავა და უკონტაქტო რო იყო გააჩერა იმა ჩხუბი ასევე დამთავრდა რა ეს ჩხუბი სათაშორის მე თუ ოდეს მომიწია ჩხუბი UFC-ში ყველაზე კარგი დასასრულია და რომ დამეძინოს კი კი მეც მირჩენია რომ დამაძინონ ვიდრე
ფეხი მირტყან საღეში. არა, მაგასაც მოყვება დაძინება, გაჩინე როგორ დაგაძინე. აი ესე, მისი მარტო ფეხი რომ მოკვდეს, იძინებ, უმას უფრო ცუდა. უფრო ჰუმანური ნაცადებიც ხო? ხელებში დაგაძინე. ხო, აი ესე რომ დამაძინოს. ჩიმაევმა გაზილებს ბედნიერები იქნები. ეს ახალიაბე მოვითავთ. გავაგზავნოთ, ეხა გვაქვს ნეტავის თამაშიას ჯერი და ამ ჯერად გვაქვს ესეთი თამაში. ნეტავის თამაში შევახსოვოთ მაყურებელს, აქ მოვიხილავთ იმ სპორტებს, რომელიც არც თუ ისე პოპულარული არის მსოფლიოში და ხო, და სავარაუდოდ ბევრისთვისაც უცნობი. უცნობი და უცნაურიც ცოტა. აი მაგალითად დღეს გვაქვს. დღეს გვაქვს ესეთი იაპონური სპორტის სახეობა ბოტაოში. ამ თამაშის პირველი უცნაურობა, რაც რომ ნახე და წავიკითხე, არის რომ გუნდური თამაშია და თითო გუნდში არის 150 ადამიანი. ბიჭო, ძალიან მეტი. გაუშვა, ხო? ხო, 150. ოღონ ესე კი არა, 150 კაცი შეყარი. 75 შემტევი და 75 მცველი. და თამაში 75-75-ზე აქეთ. აქეთ მეორე 75-75-ზე იქეთ. და თამაშის არსი და მუღამი არის რომ აი ეს ძელი რო არის. აჰა. მცველები იცავენ ამ ძელს, შემტევები უტევენ და ეს ძელი უნდა წააქციონ ან დახარონ 30 გრადუსზე მაინც. აა ის კაცი რო ჩამოაგდონ არა? თუ ის კაცი. არა, ის კაცი არის მაიმონი. მაიმონი ქვია. იაპონურად რაღაც სიტყვა არის, რომელიც თარგმნით მაიმონს ნიშნავს. 75 კაცი მოდის და მიდის დიდი ისა ტყაპატყუპი. თან არის წრე და წრის გარე ჭუბი არ შეიძლება. აა კონტაქტი? ხო. წრის შიგნით ყველაფერი მოსულა, მაისურის შემოხევა, ეს ფეხებსაც ურტყავს ქვევით ვიღაცებს, აი ეს გუდავს ვიღაცას. იქ ვიღაცას გათრეული ყავს სადღაც. აი ნახე, ესე შეიძლება. კუჭში რო ფეხი ჩაარტყა შეიძლება. არა, არ შეიძლება დაუშვათ ქვა იყო და ესროლო. რა ჯიბეშ ხელი ჩაუყვარ შეიძლება პარა. ხო, ეგა შეიძლება. ხო, ძალიან უცნაური სპორტი არის და არ ვიცი ამ სპორტს იაპონიის გარდა სამე თუ ეხნება გასახანი. აა, ლერლოს გავს ცოტათ იმ რაოდენობით მონაწილეების, მაგრამ უფრო ორგანიზებული არის. ხო, იმიტომ რომ ლელოში არ არის ფიქსირებული რაოდენობა ხალხის. ერთი და ვერც გაარჩევ ვინც აით არის ფორმა რაც ვიათ, ანუ უბრალოდ ყველა გუნდის ფორმაც ვიათ. კი ბატონო. სოს ბარსელონას ფორმა, არსენალის ფორმა, ზოგს ყაბალახი და კი, ზოგს ორივე ერთად, ბარსელონას ფორმა და ყაბალახი. ეს არის პრიზი. ხო, აი პრიზი, რაც თავარია ფიცარი. ამდენი ომის მერე. ხო, ამდენი 300-მა კაცმა იჭობა და ეს არის, ნუ უბრალო შეიძლება ეს ღირსების ფიცარი. რაღაცა მიეცი და დატვი. ის საინტერესოა ის PlayStation ის ბოტაოში თუ და გადართვა რო გინდა კონკრეტულად 50 კაცი რომ უნდა ეძებო ვიზა გინდა გადართვა რო დახტის ის არის ეს არა ეს არა ეს არა ეს არა ამას ობაში ნას უკავენ მე ის აბა მაგარი ხერა კი ძალიან მაგარი ხო ეს ეთაფაში მანდი როგორც კაზაკებშია მონიშნა იქ ხო ესენი წავიდნენ ხო ესენი ამათმა უთან სახეში ამათმა მუცელში ფორმაციაში შეშედი ხარ ორ თერმოტიკაციონა და გორის 150 ადამიანი. ორ ამდენი ხარ იქ. ერთს რო ცვლი მარტო 150 საათი. ოთხკუთხა ცოტა რო ზემოთ აწევი 75 ხო არ არის ცოტა ზემოთ. პოზიციას რო უწევ. მე რე იქ შეგელია მარჯვენა ფრთა იყოს და ის იყოს და მეორე ის რო არის იქიდან რო ერთჭო. ო ვიღაცა აი რიგით ადამიანს რო იქით გადაწევ და ის რო უარდება რა. მონაცემი რო იქ არ ვარგა ის. ცაცია არის. ცაცია არის და აქედან მე რო ვთქვა. აუ და ვიღაც შენი მეგობარო დიდი ხანია შენ რო ელოდები გამოვიდეს და დაიწყოთ თამაში. გავაგრძელოთ MVP-ს რომ მოვიდა. MVP არის მოდი ვნახოთ პოსტები, სადაც ვირჩევთ რომელიმე სპორტსმენს და მის სოციალურ ქსელს მიმოიხილავთ ნიგუსებს. გადავავლეთ თვალს, წინაზე ქონდა კრიშტიანუ რონალდოს შესახებ, ეხლა ამჯერად მოდი იყოს რასელ ვესტბროკი. რასელ ვესტბროკის ცხოვრებაში ვაფათუროთ ხელები, ხო? მთელი ამ წუთას ლოს-ანჯელეს ლეიკერსის მოთამაშე და ზუსტად ლეიკერსზე არის პირველი პოსტი. აი ასეთი ეს არის რა ქვია ფოტო არის მის ინსტაგრამიდან და ეს გამორჩეულია რაღაც უცნაური ჩაცმის სტილი აქვს რა მას კიდე ბევრი პოსტი გვექნება რაღაც მოდის თავისებური აღქმა აქვს და ეს დაიმატა ლებრონის ლეიკერსმა და ამბავი არის ის რომ ის საჩემპიონო ამბიციები აქვს და გაიძლიერეს გუნდი რა რომ ასე ვესტბროკი დაიმატეს
ცოტა ექსცენტრული ტიპი არის, უჭირს სხვა ვარსკვლავებთან ერთად თამაშის კონფლიქტები აქვს მანამდე დურანტთან იყო მე რაღაცა ჰარდენთან ერთად და რაღაცა და ანუ აი სულ კითხვის ნიშნის ხო სანაც კონფლიქტი ქონდა მახსოვს არა მე გეუბნები თავისთან და გუნდელებთან არა კონფლიქტი ვერ ეწყობა რა სხვებთან ხშირად მოძდეს ეხაც რაღაცაზე ჭუბა და გააგდეს მაგის გამო მაგრამ რო დაიმატებ ამას და კითხვის ის მიდიოდა რა ქვია სულ რო აი ლებრონს როგორ შეეწყობა და ის ლებრონი ესეთი ტიპია რომ ერთი ზედ მეტი ისა რო ყავს თავის გუნდელებისგან რა რაღაცა ყველა საათით დაწყობილი გუნდი უნდა იყოს და ესეთი ექსცენტრული და დარტყმული ტიპი ყველას უკვირდა როგორ ჩარჯდება გუნდში და ლეიკერსის პირველი ოფიციალური თამაშია და ესე მივიდა თამაშზე აი ეს ჩაცმული იმედი რომ გაკრო ჩემპიონობა უნდა მოგეგებინოს და აი ესე რომ გავაცხადდება ხო და ნახე ერთად ვერსია გაჩნდა ჩვენი რეჟისორისგან რომ ჯოკერის ზმანს იმეორებს ჯოკერის გავლენის ქვეშ არის ხო არა ხო და ეს ხო არ არის ფარული მინიშნება რომ მე ჯოკერი ვარ ამ გუნდში და აი და მოვედი და მოგიჯოკრავთ და ნიჟე და რა ვიცი კაცებს რასელი მაგალითად ტყავის შორტები და რაღაცნაირად ბოლომდე ჩახსნილი პერანგი აკაც ნახე რაღაცა აუ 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 ის შუა რა მაგარი არის ხო გახეული ჯემპრი რაღაცა ხო რაღაცა კერდის რაღაცა ნაწილი რო მოს ჩანსი აკეთებს მაგარიცაც. არა, ყველგან მაგარიცაც. რა, ესეც რა. ეს რაღაც ბაღის ზეიმზე რაღაც ეგიკერავ. კი, ბაღის ზეიმზე არის ეს რაღაც. მეცხვარე. მეცხვარე. სანამ დაიწყებოდა რეგულარული ჩემპიონატი, ახლა ამდე იმხსინ ერთ-ერთ რეპ კონცერტზე გამოვიდა უცებ. ახლა ხე როგორც ეკავს თავისი ხასიათი აქაც გამოავლინა. ეს არის რეპ კონცერტზე, ეს ედო ტვიტერზე, თავის ტვიტერზე. აა, და თვითონ მოწავს, ხო, თემი მოგამიცე გარეთ, ხო? ხო, ანუ ეს აწובה რომ ესეთი ტიპი ვარ, რა, ყველგან გასწოებული რა. და ეგ ახლა ყველგან გასწოებულობა ნახე, კიდე რა არის. ლეიკერსის თამაშზე გააკეთა, იგივე, ყურე ბურთი მოაქვს. რა. დაიცეკვა. ახაც ნოლი ნომერია? ხო, ხო და თან ეს ცეკვა არის ერთ-ერთი ლოს-ანჯელესური ბანდის საფირმო ცეკვა რა კრიპსი ქვიათ იმას რა ბლაცი და კრიპსი არიან რომელიც ესეთ გადამტერებულები არიან ერთმანეთზე დიდი ხანია და ერთ-ერთის ცეკვა არის ეს რა შუაში იყო არ ვიცი დავგუგლე მაგრამ კავშირი ვერ აღმოაჩინე ვესტბრუკი რა შუაში იმათთან და მე აწყდა ერთი ამბავი რომ რაღაცა განგსტერულ მენტალიტეტის პოპულარიზაციას ეწევა და ანუ ხო, ეს ლებრონს სიცხს გაუშრობს. ანუ ჯერ სულ რაღაც რამდენიმე თამაში იყო, მაგრამ მე განგსტერებს უფრო ეწინებათ. ისეთი ჩაცმული კაცი. შენ გიჭერს ხალხზე, იცოდიო, მაგათ ყოფილი. შენ მოგეც ახეთე, ხო, ლოს-ანჯელესს აკონტროლებ და ის განგსტერებს აკეთებს. მეც ხარ სპორტმანი ჩაცმული კაცი. აკეთე NBA-ს ფანებს ეწყი, ყველას ეწყი, რა როს არ გაუხარდა. შემდეგი ამბავი გვაქვს, რამდენიმე მოსაზრება ამა თუ იმ სპორტულ მოვლენაზე, რომელიც უნდა მოისმინოს ამ ცოცხალი ხარ. და ინტერნეტთან წვდომა გავს, ახლა ზეპირად. ვა. ზეპირად იმითი, მაგრამ აიც. პარგალკით სულიად. ასეთი ისა გვაქვს, სადაც რომელიმე ცნობილ კადრს ან მომენტს ვიღებთ სპორტული უახლესი ამბებიდან და ჩვენ ვერსიას ვამბობთ რა ხდება ამ იმაში. დღეს გვაქვს ჩანელ შენი შერჩეული კადრი არის და ხო, ეს არის. წარადგინე. ლივერპულის ფეხბურთელ ნაბი კეიტა. და გუინიას ნაკრების ფეხბურთელი, თუმცა აქ ლივერპულის თამაშზე აი ესეთი წვირსაფარით გამოცხადდა. შენიშნეს. ზომას და ყველაზე პატარა წვირსაფარი ხო, ესეთი ის კონდა ფეხბურთელებში, მაგრამ და წვირსაფარი სხვათა შორის არის სავალდებულო რო ქონდეს. ხო. აა, ის გირჩი გააკეთა, ჩაი არ უნდა და ხო, ანუ შმი უსაფარია. შმიტოკი. ხო არის ის რა, შიტოკებს როი დახტენ საფეგურტო ჟარგონზე ამას. საფეგურტო ენაზე ამას შიტოკი ქვია. ჩვენი ვერსიები რა შეიძლება ყოფილიყო? ხო, აი თუ წვიმსაფარი არ არის, რა შეიძლება იყოს გეტრებში. გამაშის ქვემოთ. დაჩიფეს, დაჩიფეს. ნაბი დაჩიფეს. წვიმში, წვიმში მოხვდა. გერაჩიფეს, აცრეს და გამოუვიდა ეგვარ. კი. და მინდა თქვა რომ ჩვენმა ყურებლებს ვისაც გჯერათ რომ დაგჩიპავენ აი ესეთი რაღაცები გამოგვივა. კი შეიძლება ანტიოქსიდანტ საიტებზე იდოს ეს ფოტოც. ან აქედან წაიღო რამგანაც იდან რომ აი. აი თუ ვისაც ამბობ. დაიმართა ხო გარდა. აი შეიძლება იგი ვარიანტი გვაქვს.
ფული უდებს. ხო, ერთად ვაგასახდელში. კი, ოქსლეი ჩემბერლენს არენდობა. არის გამინდან არ მოვა. ხელმურუდე არის. ან შეიძლება მოწინააღმდეგე გუნდის ვალი აქვს ფეხბურთელის რომელიც ღაცის და ბარემ იქ მოიწე, როგორ წამოიღო რა. გუნდის არ შემოუყვანია თან შემოფეხბურთელსა. ანუ შეიძლება მსაჯისთვისაა გადანახული. რა ხდება? კი, კი, კი. თუ ესე რომ ვიყავ, ერთი რამდენიმე ასეულს რომ გადათვლის. კი, სხვადასხვა ჯამას უწევს მეორთა ბძოლა ხშირად. შესვლა და თუ მსაჯი მოდის და ჯერ არ იცი რომელ ბარათს. შენაკიდან? ანუ ის რო არის, კამათიო შემოეხვევი ახლა და ალბათ მაგის შემიხვდა და ჩაუტია ეს რა. ეს ჯონგანი ბიჭებისგან და ყვითელი, იქნება ყვითელზე გავჭერდეთ. აი შემდეგი ვარიანტი გვაქვს. ახო, მოსაწევი, ხო? მოსაწევი. შუმატოკი, როგორც ვთქვი. ვიგ რეკვია არის. კი, ბევრი არის თვითფრინავში რო ეგრეში აქვს. ნახავს ეგეთი ხალხი. ხო, ამას სტადიონზე შეიტანა რა. არა მარტო გამიგე, მინახავს. მე რა ცნობს ამათავდან წავებს. არა. ის არის თამაშის მერე ბიჭებს გაუსწორდება თქვია. და მოუგზავნე სიმინან. გვინეიდან. შენ გოკ ისე ვარ წვივის თიაქარი ხო ხო შეიძლება ფოტოს ჯობია ისე ავიგდეთ მასხრად და ისაგე იქნებ წვივის თიაქარი ხო აი კიმსაც ზიმეაცია კი არა არ ვიცი წვივის თიაქარი ოდეს უნდა გემართოს ო ძალიან უდარი და ძალიან დაარტყა ხო და გამოიპერა პატარასეკ წვივი ხო არის გამოიპერა დაი და შემდეგი გოქს ზომაში ემთხვა ყველაზე ფორმი და ზომით ეგარ ხო რო ისა კი დღეს კი ვითამაშებ მაგრამ შეიძლება დამირეკონდა ხო ის არის შეიძლება კორპორატიული ტელეფონი არის ხორე ხომე ხო ერთი კარგი ტელეფონი და მეორე ტელეფონი კორპორატიული ხო ბანკებში და იმაში რა ვთქვი კი სიმართლე ვერ გავიგეთ ეს ნამდვილად ეს არის ხო თვითაფარია ფაქტია და პატარაა ფაქტია და ჩენი მეორეც ესეა. ხო და მეორე ფეხზე წერა მაკვირდებოდი და ვერ დავინახე. მეორე. თავშეფოთ შეიძლება აქეთ თქო სანთებელა იყოს იქით სიგარეტები და მეორეში. ხო. ა ზიპოს ფორმა კი არის. აუ სტი შეზენებაზე. ის ხორე ხო მეტია წყალსაც ვამე შეზენება ახლა ახალი ის რო არის. ა ესე წერა. გავიდეს ცოტა გულზე იქით. მაშინ ხო იქით სიგარეტი უნდა ედოს. ოღონ ერთი ღები ანუ აა ღერები ხო კაი ვერსიები მოიწეროს ხალხმა რა ხან ამბენ კი კომენტარებში მოგწერეთ რა ვერსია და თუ იცით მართლა აღმოჩნდა რა იყო ან ან რატო ან ყველა ესეა ხო არ ვიცი მოიწერეთ ჩვენს გაინტერესებს ეს იყო დღევანდელი ამბავი მშვენიერი ამ გადაცემაშიც ბიჭებმა ყველაფერი დავდეთ მადლობა რომ გიყურეთ მომავალ შეხვედრამდე შევხვდებით ორ კვირაში გამოიწერეთ ჩვენი არხი პოპკორნი გამოიწერეთ და კომენტარეთ გვიძმაკაცეთ, მოგწერეთ, მოგწერთ, მოკლედ, ნუ დავიკარგებით. ხო, გვიყურეთ და იმეცადინეთ ხანდა.